მოდი დღეს და ხედავ აი ასეთ წიწად შეღებილ სტაილის ქანდაკებას, რომელსაც რა თქმა უნდა თავამდე და ბეჭებამდე და გულამდე ვერავინ ვერ მიწდება და ამიტომ ფეხებზე წაუშვეს ეს წითელი, მაგრამ ფეხებზე კიდია როგორც სტალინს, ისე მე, თქვენი ნაჯღაბნი, თქვენი ეს გაუთავებელი სისხლის წოვა ქართველი ხალხის რა დაგემართათ? თქვენ შობელ ძაღლებო, აი მე ძალიან დიდ ბოდიშს უხდი ახლა შენ წინაშე, ვინცა დგას იმას, რომ ასეთი უშველი სისხლებით მოგმართოთ, მაგრამ რა გველის ძუძუ გაქვთ ნაწოვი? თქვენი დედა მოვტყან, აი ამას გეუბნები მე თქვენ ამ ჩემი სახლიდან, ჩემი კარიდან, რომელიც შემოაღწიეთ თქვენ გველებო, თქვენ გათახშირებულებო, შემოაღწიეთ თვითონ ჩემ სახლში, ჩემ სახლში და ჩემ კერძო საკუთრებას შეეხეთ. მე არ